დიახ. კი ბატონო. გელოდებით, მე აგ სადა ხართ? აჰა. კეთილი, ახლა გენაცვალე წამოუყევით კიდე პირდაპირ გზას. მანდ ახლა ხელმარცხნივ გაიხედეთ, ქალი დასდევს ქმარს პოლის ჯოხით. დაინახეთ ხო? კი, სულ ეგრე არიან ეგენი. და ასე მოსაგნებად ვიყენებთ ხოლმე. ხო. კი ბატონო, გამოაგრძელეთ ახლა წინ გზა. აი, წითელი მაღაზია დაინახეთ, ხო? წითელი. კი ბატონო, და აგერ სკვერი არის და აქვე ვდგავარ სკვერის ცენტრში, მეც გენაცვალოთ ჩემი თავი. კარგი. მეგობარი მოვიდა. გამარჯობა. გამარჯობა. მინის ამბავზე ვარ მე. აა, თქვენ გესაუბრეთ ხო ეხლა, ხო? კი ბატონო, ძალიან კარგი. ხო ადვილად მოაგენით? კი, არ გამჭირვებია სხვათა შორის. ხო, რა ვიცი, აბა აი ჯერ უბრალოდ სანამ შეგიყვანდეთ სახლში, გადახედეთ რა კარგი სიტუაცია, ისეთი წყნარი, მშვიდი უბანი, მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, სიმწვანე, რავი, ყველაფერი. რა გითხრათ ახლა, ავტობუსის გაჩერება გინდა, აქვეა გენაცვალე, მარკეტები გინდა, აქვეა, აფთიაქი გინდა, აქვეა, თევზი მოგინდა, მე თევზზე შენი მეზობელია, ავეჯი გადასატანი, მუშას აძევარი არ არის. თუ ეს რაღაცა სხვა კინოფილმში რაღაცა ესე იგი, მოკლედ რა ვიცი, მე მგონია მოგწონთ, ხო? კი, კაი ადგილია რა, რა ვიცი, მარტივადაც მოვედი, ჰაერიც კაია და მეტი რა მინდა. შენ გენაცვალ, თქვენ ბინა უნდა ნახოთ, გამომშტერდებით, ისეთი მაგარია. წამომბზანეთ ახლა ავიდეთ ბარემ, ხო? დაგათვალიერებინეთ. კი ბატონო, წამომბზანეთ, ესე იგი შესასვლელი მინდა გითხრათ, კოდირებული NASA-ს საიტს გატეხავ, ამის შესასვლელი კარებს ვერ გატეხავ. წამომბზანე განახებ ახლა მაგას მე შენ რა და როგორ არის აქ. შედიხარ, უნდა აკრიბო 134 სამიანი, 428 ორიანი, დიეზი ოკეი, ფიფქი და შედიხარ. აბა მობზანდით, მობზანდით გენაცვალე. მარჯვენა ფეხით შემოვალ, კაი ხარ. იცოცხლე, იცოცხლე, მოკლედ. ო, მშვენიერია. ჩემო კარგო. ეს არის? კაია, კი, ეს ალბათ ძველი წერტილია, ხო? კი ბატონო, ეს ძველი წერტილია. ბატონო. ძველი წერტილი, ყველაფერი გაგრძელებული, ძველი წერტილია პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობითაც. ხო, რა, რა, ხანდახან ის სკდება, რა ქვია, შლანგი. იმის და ასხამს ფანტანივით რა და ესეც სახალისოა ერთი მხრივ. აჰა, ცუდი, აი, მაგრამ მეზობელი არ გეუნება არაფერს, ქვედა? რას ველაპარაკებ? ეს ქვევით მე მაგ პრობლემა დალაგებულია, მოხსნილი გაქვს ყველანაირ, ახლა გავაკეთე ეს მე და აღარ გასკდება, იმედი მაქვს ეს და თუ რამე მეზობელი ქვევით ისეთია, ასლას მიცემ და მთელი წელიწადი თუ გინდა რეცხე ყოველ დღე. სხვათა შორის ამ წლის გადახდილი მაქვს. მობზანდი გენაცვალე, აგერ ეს რაღაცა სტუდიოს ტიპის როგორც არის. მშვენიერია. აგერ გაგბილები ჩემია გებრიე. აი, ეს არის შენ გენაცვალე ჩემი გამე სამზარეულო ყველაფერი, ესენი ყველაფერი რჩება. ნუ აი იმ გესაგვი ამ სამზარე მასივას ყველაფერს, ყველაფერს ვტოვებ გენაცვალე. აგერ საძინებელი მობზანდი და ახლა მობზანდით, ეს არის აგერ პატარა საძინებელი გვაქვს აქ გენაცვალო ჩემ. თავიდან ეს ჩემი მეუღლეა და ეს მე ვარ. თქვენ ახლა მობზანდით აგერ აივანი დაატოლებთ თქვენ და მე მოვალ ახლავე გამოვალ ახლავე.